მეგობრებო, გაცნობებთ, რომ დაბნელებების კორიდორი დაიწყო. 14 მარტიდან 29 მარტის ჩათვლით გვაქვს დაბნელებების კორიდორი. ეს არის ტრანსფორმაციული გარდამტეხი პერიოდი. ამ პერიოდში არ არის რეკომენდირებული ოპერაციები, დაოჯახება, სერიოზული წამოწყობები, სერიოზული გადაწყვეტილებები, კონფლიქტები. რა თქმა უნდა, მთავარი რეკომენდაცია არის მედიტაცია და მაქსიმალურად მშვიდად ამ რთული პერიოდის გადატანა. ვინაიდან ემოციური ფონი და კონფლიქტურობა გაზრდილია დაბნელებების პერიოდში. შესაბამისად, მაქსიმალურად უნდა შევეცადოთ, რომ ვიყოთ ჰარმონიაში საკუთარ თავთან. რა შეიძლება გავაკეთოთ დაბნელების პერიოდში? წმენდითი მედიტაციები, ლოცვები, იმისთვის, რომ დაგროვილი ნეგატივი გავატანოთ ამ დაბნელებებს. განსაკუთრებით გაითვალისწინეთ ის ფაქტი, რომ მარტის ბოლომდე გრძელდება საკმაოდ სახიფათო პერიოდი პარტნიორული ურთიერთობებისთვის. ვინაიდან 29 მარტს გვექნება დაბნელება, მზის დაბნელება, რომელიც, რა თქმა უნდა, შეეხება პარტნიორულ ურთიერთობებს ასევე. და ლილიტის ტრანზიტი გვაქვს მარტის ბოლომდე სასწორში. შესაბამისად, თუ გსურთ თქვენი პარტნიორული ურთიერთობის შენარჩუნება, აუცილებელია მეტი დიპლომატიურობა და მოთმინება.